აი გუშინ შევიტანეთ აქ. ამ სექტორში. აქ ეხლა დათრთვილულია მდელი ცოტა აშლება და შუადღით მე აქ გავასწორებთ კიდევ და გადავატარებთ სატკეპილს და სატკეპილის მერე კიდევ გადავაკლოთ რეწას 9. აქეთ კიდე ან შემოგვაქვს რეწა და ვასწორებთ. ეს დატკეპნილი არის ეს მიწა საგვარეულობელი და აგერ სადაც ვერ უდგებით, იქით უკვე დასარტყამი სატკეპნილია და იმით ვტკეპნით, აი კუთხეებშია ეს მთელ სივრცეზე. აი ესე სწორდება იგიარებათ, ასე ვთქვათ. ნუ აქ მაინც ბალახი ითესება, აქ დავთვისებთ გაზაფხულზე. ჩრდილის.